მოგესალმებით ძვირფასოტანი მაყურებლებო, ჩვენ ახალგაზრდა დედებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ სამედიცინო გადაცემათა ციკლს ბავშვი და გარემოთ. იმიტომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ყველა გასული გადაცემები დევს ჩვენი ტელევიზიის არხზე. შეგახსენებთ მომავალი ტივი, წერტები.com და თქვენი სული სამებრ შეძლოთ და უყუროთ გადაცემებში ბავშვი და გარემო ყველა წინ გადაცემებს. შეგახსენებთ ასევე, რომ ჩვენი გადაცემების სპონსორია გერმანული ბავშვთა კლუბა ჰუმანა, რომელსაც მინიჭებული აქვს ევროკავშირის მიერ აღიარებული ბიოს ლოგო. მე ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ წინა გადაცემებში ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრეთ ალერგიულ დაავადებებზე. მიმოვიხილეთ ზოგადად რა არის ალერგია, კვებით ალერგიებზე და დაგვირდით, რომ ჩვენ ამ ციკლს დავადებს ალერგიულ დაავადებებზე, რადგან შეუძლებელი იყო ერთ გადაცემაში და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ალბათ ბოლომდე ვერ შეძლო დავუცუროთ ეს თემატიკა. გავაგრძელებდით ამ თემაზე საუბარს და შევასრულეთ თქვენი დაადაპირებით და დღეს კვლავ სტუმრად ბრძანდება ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის პედიატრის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი, პედიატრი ალერგოლოგი ქალბატონი რუსუდან ავხაზავა ქარსალაძე. მოგესალმებით ქალბატონ რუსუდან, მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის და ალბათ სასიამოვნოა მაყურებლებისთვის, რომ დღეს ჩვენ დაადაპირებს ვასრულებთ და კვლავ გავაგრძელებთ საუბარს ალერგიებზე. მე კიდევ ერთხელ გავმეორდებოდი, რომ სულად ალბათ დღესაც ვერ შეძლებთ ყველა რეკომენდაციის მიცემას, ყველა დაავადების მიმოხილვას, თუმცა შევწვით რაც უფრო მეტად აწუხებს ალბათ ჩვენს მოსახლეობას. მე ვთქვი, რომ ეხლა ზაფხულის პერიოდია, უმეტესად ხდება ოჯახების გასვლა, ბავშვების გაყვანა სხვადასხვა კურორტებზე თუ სხვადასხვა მაღალმთიან ადგილებზე, ასევე სხვაზე, და ამიტომ ძალიან მოკლედ მიმოვიხილოთ შეძლების დაგვარად ის დაავადებები, რომელიც უფრო ყურადღება მისაქცევია. პირველად ჩვენ მაინც ამ ეტაპზე საინტერესო ალბათ რინიტები. მე მინდა შეგახსენოთ, რომ რინიტი ის წინა გადაცემაში აღვნიშნეთ, რომ საერთოდ ალერგიული დაავადებები არის გლობალური პრობლემა და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამყვან დაავადებებში შეიძლება აღინიშნოს რინიტი. რა არის რინიტი? როგორ გავარჩიოთ ალერგიული რინიტი? ვითუფრო, რომ მე ალბათ დავწერო 2 წლამდე ასაკში ნაკლებად ხდება, თუმცა უკვე სასკოლო ასაკში ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაავადებაა. და მე ასევე მინდა ვთქვა, რომ ქალბატონ რუსუდანი ბავშვთა ალერგოლოგიის და კლინიკური იმუნოლოგიის ასოციაციის ხელმძღვანელი ბრძანდება. მას ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს, მას პრევენციულ გზებსაც ძალიან მნიშვნელოვნად მიმართავენ და ამიტომ ალბათ საინტერესო იქნება დღეს ამ დაავადებას. კეთილი. მოგესალმებით. ჩემთვისაც სასიამოვნოა მით უფრო ახალგაზრდა დედებთან შეხვედრა, რამე თუ აი ამ გლობალურ პრობლემას ვერანაირად ვერ მოულით, ვერ მივხედავთ, თუ არ გვექნა სათანადო განათლება ალერგიის შესახებ. რა თქმა უნდა, და ნამდვილად დროული და აუცილებელია ალერგიის შესახებ აი ასეთი საგანმანათლებლო ციკლის ჩატარება. ჩვენ ნამდვილად ვისაუბრებთ ზოგადად, რა არის ალერგია, საიდან მოდის, რომელს უძველესია თავისი გამოვლინებით, თვით დასახელებაც უკვე და ატოპიაც, ალერგიაც საუკუნოზე მეტ სიტყვის და უფრო დიდი ხნის წინ იგი კლინიკურად დაფიქსირებულია. ვისაუბრეთ ყველაზე გახშირებულ ალერგიულ პათოლოგიაზე, რასაც ატოპიური დერმატიტი, კვებითი ალერგია, უფრო სწორად თუ დავაზუსტებთ ძროხის ძისილაზე ალერგია. ასე ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ და ძალიან ხაზგასმით აღვნიშნეთ ის ფაქტი, რომ ალერგიული დაავადებები ხასიათდება თავისი დიდი მრავალფეროვნებით. აი ეს მრავალფეროვნება არის სწორედ და მის გამომწვევთა დიდი მრავალფეროვნება მრავალრიცხოვანია და არც გასაკვირია, რომ იგი მულტიფაქტორულ დაავადებათა ჯგუფს მიეკუთვნება. მრავალფეროვნება უბრალოდ დაწყებული ერთი მარტივი ელემენტიდან დამთავრებული ანაფილაქსიამდე. აი ეს მრავალფეროვნების ჯაჭვი, მოდით მას ესე უწოდოთ, ხშირად უწოდებენ ალერგიული კონტინუუმია. ხანდახან აი გაიწყება ატოპიური დერმატიტით, ამიტომ მას ალერგიული მარშის დასაწყისი უწოდეს. შემდეგ იგი ტრანსფორმირდება, თუ არ იქნა პრევენციული ზომების სწორი მკურნალობა შერჩეული მისი კლინიკური გამოვლინების შესაბამისი ალერგიულ რინიტად.
ალერგიული რინიტი, ალერგიული კონიუნქტივიტი, ალერგიული ნაზოფარინგიტი, ალერგიული ტრაქეიტი, აი წარმოიდგინეთ, მაგრამ ეს ყველაფერი და ნუ უფრო თავზარდამცემი დიაგნოზი მშობელთათვის და არა მარტო მშობელთათვის, ეს არის ბრონქული ასთმა, რა. რომელსაც და დღეს აი მე სწორედ ვთქვით, რომ უძველესი დროიდან არის ცნობილი ალერგიის დეფინიციაც, ცოტა საკმაოდ ისე ცვლილებები და პათოგენეში ცვლილებებიც არის შეტანილი, მაგრამ მთავარი ის საერთაშორისო დოკუმენტებია, რომელსაც ვეყნობით ალერგოლოგები და დღეს კლინიცისტებით, ეგრეთ წოდებული გაიდლაინები, მაგრამ ეს გადაღებული გაიდლაინები, რა თქმა უნდა, ესე სასახით, სამეცნიერო პროდუქტის სახით და კლინიკური რეკომენდაციის სახით არა, იგი საკმაოდ რეგიონალურად კრიტიკის და გარკვეული შესწორებებით მიეწოდებათ ექიმებს, მაგრამ აი ამ სიახლეზე ალერგიულ რინიტზე რადგან ბრძანეთ, ალერგიული რინიტი ცალკე აღებული არა, აი ბოლო კონსენსუსი და მანამდეც ეგრეთ წოდებული არიას სახელი ცნობილია ექიმთათვის კარგად, ეს არის ალერგიული რინიტი და მისი გავლენა ასთმაზე. და რა არის აქ წითელ ხაზად მიყვება, რომ ეს არის ერთიანი სისტემის სხვადასხვა ორგანო, ანუ ცხვირი, ზემოსასუნთქი გზები და ბრონქული ასთმა, ქვემოსასუნთქი გზები. ანუ ერთიანი სასუნთქი სისტემა, ერთიანი დაავადება. აი ეს თუ გვემახსოვრება, მივხვდებით, რომ რაოდენ საჭიროა ადრეულ ეტაპზევე რინიტის მკურნალობა. და კიდევ უფრო ისევ დაუბრუნდები პირველ ჩვენს შეხვედრას, რაოდენ საჭიროა პირველივე გამოვლინებისთანავე რინიტის პრევენცია და რინიტის ნიშნების გამოვლენისთანავე ასთმის პრევენცია. და ზოგადად ახლა ნუ რა არის მაინც რინიტი? რინიტი უკვე ძალიან პოპულარული სიტყვაა და ყველამ იცის, რომ ეს არის ცხვირის ლორწოვანი გარსის ანთება. მაგრამ ლორწოვანი გარსის ანთებაც არის და ანთებაც. იგივე რინიტი ეს არ არის, ვთქვათ, ძალიან იშვიათი და ესეთი. იგივე რინიტი ახასიათებს ხალხში კარგად ცნობილი სურდოს სახელწოდებით ნებისმიერ ვირუსულ ინფექციას. იგივე რინიტი არის გამოვლინება სხვადასხვა ვირუსული ინფექციებისა და ნუ აი ამ ჩვენი ალერგიული რინიტისაც. რინიტის სხვადასხვა სახე არსებობს, თქო თუ ვიტყვი, ესეც სიახლე არ არის, ეს პოპულარული ტერმინია, რომ რინიტი არსებობს, აი როდესაც სველი ესე უწოდებენ უკვე, რომ როდესაც ცხვირ სახოცი სჭირდება და იგივე რინიტია, როდესაც ცხვირის გაჭედილობასთან მოთხოვნი. აბსოლუტურად არა გამონადენი, მაგრამ ადამიანი ვერ სუნთქავს, ვერ ზღამით, ვერ დღისით. მერე რინიტის გამოვლინებაა და ნუ ეს გაუთარებელი ცხვირცემინება, როდესაც აი ცემინება სურდო ეს წითელი ცხვირი, ანუ ალერგიულ მასაც უწოდებენ ეგრეთ წოდებული თივი ტყვის სალუტი ალერგიული, აი ბავშვს შეხედავ და უკვე იცი, აი ეს ალერგიული თვალის ირგვლივ პერიორბიტალური ჩრდილები, ალერგიული ნათურები, ნუ ფანარები, ეს ცხვირის ირგვლივ სიწითლე. მაგრამ აქაც დიფერენცირებაა საჭირო, რა ჩვენ ახლა საუბრობთ ალერგიულ რინიტზე. და მოდი ვთქვათ, ნუ უკვე ეს ზოგადი ნაწილი, ესე ვთქვათ, ვიცით, რომ ალერგენი იწვევს, ერთი შეხედვით ძალიან უვნებელი ნაწილაკი. და ბოდიში გაწყვეტინეთ ვექამტორს და მიცით, მე ძალიან გთხოვთ კიდე მინდა რომ გკითხოთ, რამდენად ხშირია მომართვიანება და რატო ხშირია მშობლები თქვენ, რომ ეს არ არის რთული დაავადება, თუმცა მას გარკვეულწილად ჩვენ აღვნიშნეთ, რომ სასკოლო ასაკის ბავშვებს აქვს ძირითადად, მაინც უფრო მეტად სტატისტიკურად, თუმცა გარკვეულწილად მაინც ხდება სასკოლო რიტმის დარღვევა, მაინც ისინი ჩვეულებრივი რიტმიდან გასტენების და ასე შემდგომ გონების, ანუ სწავლის ხარეს მოქმედებს, რამე თუ ჟანგბადის ნაკლებობას განსხვავებით. ეცეთ რა, სუნთქვათ უსაფუძლო არ არის ალბათ, რომ მშობლებს ესეთი დამოკიდებულება აქვთ, რამე თუ არის რამოდენიმე, ვთქვათ, აი თუ ვიტყვით, რომ 10-დან 4 ბავშვს შეიძლება ეს ყოველგვარი ჩარევის გარეშე თავისთავად ესე ძალიან ნელა მშვიდად უგანვითარებით აულაგდეს, ანუ აქ ხა რაც ჩვენ ვთქვით, პრინციპში ძირითადი დაძაბულებები რაგან ალერგია არის, რჩება ტოლერანტობა, მუშავდება, გამომუშავდება
ამა თუ იმ ალერგენის მიმართ, ანუ ალერგენი ისევ და ისევ თქვა რა არის. იგივე რაც იქ დარჩა ძროხის რძის ცილა თუ მისადმი მომატებული მგრძნობელობა არის და მას დაემატა ალერგენების სახით სხვადასხვა თქვა მცენარეული მტვერი, საყოფაცხოვრებო მტვერი. მოდით ესე ვთქვა, ნუ ეს პრობლემა არის ხოლმე ოჯახებისთვის ხანდახან ცხოველური ბეწვი, ანუ ეპიდერმალური ალერგენები, ესაც ოჯახს და თან აქაც პარადოქსია და მაშინ ვარდებით წინააღმდეგობაში, რომ ბავშვს უნდა უყვარდეს ცხოველი, ბავშვს უნდა ყავდეს ძაღლი, ბავშვი უნდა ზრუნავდეს მასზე, იგი პიროვნების ჩამოყალიბებას და რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძაღლის ბეწვმა შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული რინიტი და შემდეგ ისეთი ვირაგი დაავადება, როგორც ასთმაა. ამიტომ რა უნდა ვქნათ, ახლა თუ ისიც თქვი ჩვენ ჰიგიენურ თეორიაზე ვისაუბრეთ, თუ ახსოვთ ჩვენს ძვირფას მსმენელს, ამაყურებელს, რომ ჰიგიენური თეორია, ანუ როდესაც ცხოვრობენ ფერმაში, ფერმერების შვილები ნაკლებად ავადობენ. ანუ რა ხდება? აი ესე ალერგიული დატვირთვის მქონე მშობელთა შვილი, რომელიც 2-3 წელიწადში ჯერ იმუნიტეტი არ არის ჩამოყალიბებული და უცებ ძაღლს მოუყვან, არის თავიდანვე უნდა იყოს, ანუ იმუნიზაცია და მოხდეს, რომ აი ნელ-ნელა იმუნიტეტი გამოიწვიოს, ის TH2 პასუხი იყოს შესაბამისი, რომ არ მოხდეს რინიტის სახით. ანუ საერთოდ არ ყავთ არ ძაღლი, ან ძაღლი ყავთ და გადაყავთ ცხენის ცხენთან არ აქვთ ალერგია. შეიძლება იყოს ალერგია საყოფაცხოვრებო მტვერზე, მტვერი, რომელიც ტკიპების სახით არის, სხვადასხვა სახის ტკიპების სახით. საერთოდ შეიძლება საყოფაცხოვრებო მტვერზე არ არის და სოკოსპორებსი ალერგია. ანუ ხედავთ, და ვიტო ხო არ არის ეს დაავადება ესეთი, რომ ფართოდ მოცული ვაქვს ალერგენი ძალიან ბევრია. ძალიან მრავალფეროვანია. ეს სწორედ მაგას ვცდილობ ახლა მე რომ ჩამოთვალო. ის სპექტრი, რომელიც ესე ხშირად ხდება ბავშვს. ბავშვს, რომელსაც ჯერ იმუნიტეტი არ აქვს ბოლომდე ჩამოყალიბებული, ნუ ახლა მე ვამბობ 2-3 ან ადრეული ბაღის ასაკი, ადრეული სასკოლო, წინა სასკოლო ასაკი და ეხა სკოლის პერიოდში, ეხა რაც ჩვენ ალბათ გენახსოვებათ, რომ თქვით ალერგიის სინონიმი ალერგიულ დაავადებათ მოიაზრება, როგორც მოიაზრება კი არა, არის იმუნოპათია. ანუ იმუნოლოგია თუ შეიძლება, ანუ ეს უკვე ხშირი კონტაქტი ვირუსებთან, ხშირი კონტაქტი სტრეპტოსტაფილოკოკურ ინფექციებთან და იმუნოლოგია შეიცვალა, იმუნიტეტი დაითრგუნა. იმუნიტეტი დაითრგუნა, იმიტომ რომ კიბერმხსნელობა თავის სიტყვას იტყვის, რა თქმა უნდა. და ნუ მაინც ალბათ ეს მეტნაკლებად ესე ზოგადად შევეხეთ ამ ალერგენებს, ანუ გამომწვევებს და არის კიდე უნდა გავარჩიოთ რისკ ფაქტორები და ტრიგერები, ხელშემწყობი. რა არის ხელშემწყობი? არის ალერგია მცენარეულ მტვერზე, ტრიგერი, ანუ ხელს უწყობს ქარი, წვიმიანი ამინდი, განსაკუთრებით აი მშობლებს ძალიან უპირთხოლმე როდესაც ვეუბნებთ, რომ ერატოვე კითხებით, აი წვიმაში, წვიმა თვითონ წვიმა კი არ არის ესა, აი აშრობის პერიოდში, როდესაც ექსპოზიცია ალერგენული მატულობს, ანუ ესე იგი ცხვირის ლორწოვანზე ხდება ეს ალერგენები, რომლის მიმართაც მას უკვე მოდი კიდე რომ არ დავიწყე ჩვენ ძვირფას სმენელებს, ელემაყურებლებს, რომ ეს არის გენეტიკურად გადმოცემული მომატებული მგრძნობელობა ამა თუ იმ მცენარეული მტვრის მიმართ. ახლა მოდი მცენარეული მტვერიც ესე ვთქვით, ხო, საყოფაცხოვრებო მტვერი, იქ ტკიპები დავასა. მცენარეული მტვერი რამდენი სახეობის არის? ამიტომ ჩვენ გვაქვს სპეციალური კალენდარი ალერგოლოგებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს მცენარეული მტვერი არის ადრე ყვავილებადი ხეები. ეხა ხე, რომელიც საერთოდ არ არის იმ გარემოში, სადაც ბავშვი ცხოვრობს და ჩვენი ხის ხეს ვამრალებთ, არა, აი მაგალითად ეხა მაინც არ შეიძლება რომ არის თქოს, არის ეგრეთ წოდებული ენდემიური კერები, სადაც ძალიან ბევრია, ყველა ძალიან ხშირია, ყველაზე ხშირი ალერგია მინდა გითხრათ არის ამბროზიაზე, აი ამბროზია არის ძალიან ალერგი. ყველაზე მეტი საქართველოს პირობებს ვამბობ, ეხა ამბროზია არის ლაგოდეხში. ანუ ლაგოდეხი ითვლება ამბროზიის კერად. ყველაზე მეტი სოკოსპორები სად არის? სუბტროპიკულ ზონაში.
სადაც ბევრი ნალექი და ბოდიშით უნდა შეგაწყოთ იმით გავთავსოთ და ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ და მე ამას თქვენ ასევე პედიატრიის ინსტიტუტის ბავშვთა მოზრდალეგის ცენტრის წარმომადგენელი ვცანდები და რატო სამ ამ კითხვას როცა კერებზე საუბრობდით და საინტერესო წავიდა ამ კითხვით კითხვა მიბადება რომ შობლებს აქვთ და უჩნდებათ კითხოთ არა კიდე ვინმე ზაფხულია ხშირად ხდება ბავშვების გაყვანა ეს სოფელია უბრუნდებიან თავიანთ ბებიებს ბავშვებს ასევე გაყვანა ხდება ისმება თუ არა კითხვა და თქვა არის თუ არა მომართე სად წავიყვანოთ რა იმედი კიდევ ერთი თავდაცვა იყოს ამ კითხვით კი რა თქმა უნდა აი ამიტომაც არის სწორედ მოწოდებული ჯერ აი დაცვა ნახეთ თუ ჩვენ აი ამ მოწოდებულ პრევენციულ სისტემას სწორად ავაგებთ ბავშვის დაცვა შესაძლებელია აი როცა მტერს ცნობ სახეზე ანუ ჩვენ ეგრეთ წოდებული ხარ უკვე მივედით დიაგნოსტიკამდე ანუ ეტიოლოგიურად მნიშვნელოვანი ალერგენის იდენტიფიკაცია გამოვლენა სულიერ შესაძლებელია დღეს და საკმაოდ დახვეწილი კრაფი მეთოდებით ინდივიდუალურად კანის ალერგიო ტესტირება პირველ მოწოდებულ კანის ალერგიო ტესტირება მერე არის არაჩვეულებრივი თან საბედნიეროდ საქართველოს პირობებში არაჩვეულებრივი იმუნოლოგიური კვლევა სპეციფიკური ალერგენული აქვს მთელი სისტემები არსებობს რომლებიც ნარევებში ცალკე აღებული დაშლილი ეს გათხე მცენარეების ჯგუფი, ოკოსპორების ჯგუფი და თუცა ვიცით. აი მაგალითად მე ცალსახად ხა მინდა ვთქვა რომ აი გაკეთებული ეს საკმაოდ სერიოზული შრომა ეს და სიემაყით მინდა ვთქვა რომ კარგად პირველი ეს გამახსენდა ჩვენს ინსტიტუტში პარალელსახელობის პედიატრიის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში გაკეთდა დისერტაცია სწორედ აი აჭარის რეგიონში როდის არის ოკოსპორები ჰაერში გამოვიკვლიათ და მე ანუ და სულ ვეუბნებით როდესაც არის ოკოსპორების მე ალტერნარია იქ რამოდენიმე სახეობაზე ხო აი აგვისტოს ყველაზე მეტად როცა გვიყვარს სხვაზე წასვლა აგვისტოდან სექტემბრის 15-მდე აღწევს პიკს, იცით, სოკოსპორების რაოდენობა. მოსარდებელია. და ეხა, თუ კი ამბროზიაზე ალერგია და სოკოსპორებზე არ წავიდეს ის ზღვაზე, მაგრამ თუ კი სოკოსპორებზე, ანუ ესე იგი შერჩევა, ანეკ ძალიან ხშირად აი დამტვერვა იწება და იმ მცენარეების აი სურამი მაგალითად ხა წარმოიშვა ეს საკითხი სურამი. განუმეორებელი, შეუცვლელი კურორტია, ვთქვათ, ჩვეულებრივად ბავშთა ასაკისთვის, სასუნთქის სისტემისთვის, მაგრამ ვეღარ ვიტყვი, რომ ალერგიით დატვირთული მემკვიდრეობაში დატვირთული ბავშვებისთვის, აი რაღაც მიკრო აი ეს არის, თვითონ შობლებიც უკვე ისე კარგად ეკვევიან, თვითონ გეტყვიან, აი სურამში წავიყვანე, კი ნახავ დამეხჩო ბავშვი. მე არ ვამბობ, რომ სურამაგა, აი იქ რომელიღაც მცენარეულობას ამიტომ არის საჭირო სანამ ბავშვს გავიყვანდეთ თუ ანალოგიური ჩივილი ხა მოდით დაგვისახელებია რა ჩივილებია ეს ცხვირცამინება ცხვირის საჭედვა სურდო და ნუ განსაკუთრებით აი ღამის საათებში ხრინვა იმიტომ რომ ვერ სუნთქავენ ბავშვები ხო ბავშვებზე ვსაუბრობთ ეს ყველა ასაკში მე პირდაპირ გეუბნება დედა აი აღარ გჭირდება კალენდარიც კი აი ექიმო ჩემშულს ეწყება აი ეს ცხვირის გაჭედვა ვთქვათ მარტის შუა რიცხვებიდან და გრძელდება თითქმის ივლისამდე იქ როდესაც ვაკეთებთ ჩვენ ალერგო ტესტირებას და დავადებთ აი კალენდარი ემთხვევა დედის ანამნეს ან ზუსტად იმ პერიოდში აქვთ ეს მოვლენები ნუ იწევს ეს და ეხლა ერთიც მინდა ვთქვა რომ შეიძლება ეხაც უნდა განისაზღვროს რომ რამდენად არის მომატებული იმუნოგლობულინი ის დონე ანუ ეს ის ანტისხეულებია რომელიც პასუხისმგებელი არიან ანუ სეზონური ალერგია წლის მანძილზე ალერგია ქრონიკული ესე ვთქვათ ხა ნებისმიერი ალერგიის დეფინიციას თუ დავესესხებით ეს არის მორეციდივე ალერგიული ანთებით მიმდინარე დაავადება ხო მორეციდივე ხა მარტის დასაწყისში რომ დაიწყება და სექტემბრის შუა რიცხვამდე მიდის საკუთრივად ხო მე იწყება უკვე ვირუსების პერიოდი ვირუსის ფონზე ალერგია ისე ანუ ფაქტიურად ეს პროგრამა მაინც არის და ძალიან ხშირია როგორც ძამეთ მომართვიანობა აი ამ მაგრამ საბედნიეროდ მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი შედეგები არის თუ
სწორად მიუთითებია. მე აი განსაკუთრებით იცით შვა თაობა, აი ჩემი პაციენტების მამები, უფრო მეტად ბებია-ბაბუები, მაინც არაფერი არ შეიძლება და ერთი ეგება ბავშვი ცოტა შეუმსუბუქდეს, თორე მეც მაგალი პიული ვინტი, მაგრამ არაფერი არ. და მითქვი, ამოდით რა, აი დავიწყოთ და ხა ბავშვი ხო ვერ იტყვის კარგად. აი შენ მითხარი, კარგად ხარ თუ არა? ანუ თუ ვმართავთ ჩვენ მას, როგორც ვთქვით, ას წლამდე ისე მიაღწევს და ნუ ახლა დღეს უკვე 100 წელს რომ ამბობ, მე ვიძებ უკვე 100 წლამდე ისე მიაღწევენ და დამივოცნიან ყველა, რომ აღარ ექნება ჩეტება ალერგიული რინიტის. ახლა აი თქვენი კითხვა ძალიან სწორად დასმული შეკითხვაა. უნდა ყურადღების მიქცევა თუ არ არის საჭირო? იცით, ესეც სიმძიმის მიხედვით შეხო გვაქვს, იქ საფეხურებრივი მკურნალობა არის, იქ არის სიმძიმის შეფასება. ეგ იმა უნდა შეაფასოს HR-ის ინტერვენციის საზღვრები როგორია, სიმართლე როგორია. არის ფორმა და არის სენსიბილიზაცია, რომელიც საჭიროებს მხოლოდ და მხოლოდ სიმპტომურ ესე ნას. არის ფორმა, რომელსაც საჭიროებს გლუკოკორტიკოსტეროიდებს და საბედნიეროდ კარგი დახვეწილი ნაზალური სტეროიდებიც გვაქვს. არის ფორმალურად სტეროიდებს არ საჭიროებს და სხვა პრევლ ჰორმონებს საჭიროებს. Ну, ესე იგი, არის საშუალება და გვაქვს იმის აი სპექტრი სამკურნალო საშუალებების, პრევენციული საშუალებების, რომ აი ეს სხვათა შორის არ არის, რომ მარტო სურტო აქვს და უცხო საფოცი ჭირდება. მოდეთ დაუკვირდეთ რა ცხოვრების ხარისხს როგორ აუარესებს. მით უმეტეს ბავშვებში. ბავშვი, რომელიც რესურსკაც არის, იმაზე გადასული წვილი მოიწმინდოს, თუ რა შეიძლება მეტი ხაერი შეიძლება მისი სწავლის უნარი, შეთვისების უნარი ქვეითდება, სხვას რო ყველაფერს თავი დავანებოთ, მე ეს ალერგიული ანთება, აი ესე ტრანსფორმირდება ბრონქიალურ ასთმას. ყველაზე მეტი ბრონქული ასთმა, ну ეს აი ამიტომ არის მიდგომა, რომ პრევენცია ბრონქული ასთმის ეს არის, აი ცემინება, რა ცალკე აღებული არ უნდა დაგვაწყდეს ახლა საერთოდ ადრესეს და თავამაც წერდით, ეხლაც არის ესე ცალკე პოლინოზი. ეს არის მარტო მცენარეული მტრით გამოწვეული ალერგია. დღეს აი ესეთი დიფერენცირება, მოდი ესე ვთქვათ, რომ აი მარტო ერთი ალერგენი არა, პოლივალენტურ სენსიბილიზაციასთან გვაქვს საქმე. აი კვებითი ალერგენი პლუს მცენარე. არის რა თქმა უნდა, მხოლოდ ოთახის მტვერზე ალერგია. კი, ძალიან კომბინირებულიც. ორი პაციენტი იყო, მხოლოდ ოთახის მტვერზე ჰქონდათ ალერგია. არაფერზე, აი სრული სპექტრი გავაკეთეთ. ოთახის მტვერზე. და კიდევაც ამბობს დედა, რომ აი დაიკეტება თუ არა ფანჯრები, რა ზოგი გეუბნება, აი როგორც კი დაცხება, ან გავაღებთ ფანჯებს, ოთ სცენარიული წერე შემოდის, ბავშვი იწყებს სემინებას. დავკეტავ ფანჯებს, ანუ დაგროვდა განიამება არ ხდება, ბავშვი იწყებს სემინებას ყველას და ასე შემდეგ. თვალების ქავილს, ნუ ეს ხო ერთ-ერთი ძალიან კონიუნქტივიტი, ალერგიული კონიუნქტივიტი, ეს ნუ ესე რომ ვთქვა, ერთი ოპერი სხვადასხვა რგოლია, ხო, სხვადასხვა არია, ესე ვთქვა, ერთი ოპერიდან რო აი კონიუნქტივიტი, რინიტი, რინოტრახეიტი, ტრახეიტი, ლარინგიტი და მე რა ბრონქიტი ალერგიული. მე მისი დაბოლება ბრონქული ასთმა. კატორისიდან ჩვენ ალბათ კიდევ ვინეორებდა ბუდის სუხტი მაყურებელს, ალბათ სრულად დეტალურად ვერ შევწევთ, მაინც ალბათ აღწეროთ ყველა ეს დაავადები, მაგრამ მაინც ერთი რაღაც ალერგიულ რინიტებთან არ გამოგრჩეს, რომ მკურნალობაზე, სამკურნალო საშუალებებზე თქვი და აი მე მინდა გითხრათ ახლა აი ზუსტად ჩვენთან და თბილისშიც რა თქმა უნდა ალერგიის მსხვილ ცენტრებში არის ეს და ნუ აი მე მაგალითად როგორც ალერგიული ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ უკვე შესაძლებელია ყველაზე ეფექტურ მკურნალობად. მას აქვს რა თქმა უნდა თავისი წინააღმდეგ ჩვენებას, გვერდითი მოვლენა, ზოგჯერ არა ეფექტურო, მაგრამ დენადიდია მისი ეფექტურობა, რომელსაც სრულიად განსაცხოვრი ალერგენის მიმართ ალერგენი ხდება მკურნალობა, ანუ ეწოდებული ჰიპოსენსიბილიზაცია. მას ჩვენ იმუნოსპეციფიურ იმუნოთერაპიას უწოდებთ. სპეციფიური იმუნოთერაპია, ეს არის ჯერ დაზუსტება, ალერგენის იდენტიფიკაცია, როგორც თქვით, რომ აი იწვევს მას
ეს გამოჭრევი. მერე მისი და ეს იყო საკმაოდ არის და არის და რაც პაციენტმაც უნდა იცოდეს ამ შესაძლებელი ხანდახალო ხდება მკურნალობა, იმიტომ რომ ატანა არ ხდება ამ იმის, მაგრამ სუბლინგვალური ხა მე დღეს ჩემს კოლეგებსაც ვესაუბრე, მაინც ვიკითხე კიდე ვინც აკეთებს ამ იმას, რომ აი ეს დღეს არ დაწყებულა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველთვის გაინტერესებს ყველა შემთხვევა და ძალიან კარგია, როდესაც წარმატებით და ჩვენს ცენტრშიც ბავშვთა და მოზრდილთა ალერგიის ცენტრში, პედიატრიის ინსტიტუტში სპეციფიური ჰიპოსენსიბილიზაცია ტარდება სუბლინგვალური, თან ძალიან არა ტრავმატული, ატრავმატული და დამზობელი მეთოდით. შედეგი არის სულიად, როდესაც მივდივარ შედეგამდე და განსაზღვრებით მივდივარ უკვე, უკვე როდესაც ალერგენი ის ზუსტად რაც გარეთ ხდება, აი ეს ექსპოზიცია, როდესაც ძალიან დიდია დატვირთვა, ანუ ექსპოზიცია, ექსპოზიციის მაღალი ხარისხია, მაშინ ალბათ რაღაც პატარა შეიძლება დახმარება დაგჭირდეს, მაგრამ ესეც უნდა განისაზღვროს და ზომიერი იმ ზომით, რაც ანუ ოპტიმალურები უნდა იყოს ამ შემთხვევაში. ეს რაც შეეხება და მკურნალობას თუ რაღაც არა, მე ზუსტად არ გაგწელება უბრალოდ თქვენი საუბრის, მე მინდა და მოიც ახალგაზრდებს ისო ჩვენ ზუსტად იმიტომ საუბრობთ ამ ყველაზე საინტერესო საკითხებზე, რომ ძალიან გთხოვთ, თუ კი რამე ახალი თქო გამოვლენა შესაძლებელია, კიდე უბრუნდებით თქვენ ტერიტორიას, იცვლით, შეიძლება შეამჩნიოთ მსგავსი ნიშნები, ან ბინას იცვლით და ახალი ინტერიერიდან ფარდა უნდა შეარჩიოთ, თუ მწერზე ალერგია. რა თქმა უნდა, ბარხატის ძინა ფარდები არ უნდა კონდეთ, ხალიჩები რბილი, რბილი ატაკი, რა თქმა უნდა, ძალიან გთხოვთ, რომ აი მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ არის დღეს პრევენციის, არის მკურნალობის ახალი საშუალებები და ძალიან გთხოვთ, ამ დავიზარებთ და მოჩავთვით, მაინც კი არის შემთხვევები ქალთურს და მას ბრძანარ ხშირად შეიძლება ალაგდეს, მაგრამ ერთი ვიზიტი თუნდაც აუცილებელია, რომ შემდგომ თუნდაც ეგ განისაზღვროს, რომ ეგ წინ მიდის თუ უკავისთავად უკვე ალაგების და სასახად გეტყვით ვაჟებში მაინც 9 წლის ასაკში, ეს ცნობილია, მაგრამ ხო არ მინახია, მამაკაცები უკვე ასთმიანები და ანაფილაქსიის რეაქციით 19 წელზე ატოპიის გენი იტრგუნება თავისით, უნდა გაკეთდეს როგორც კი სპერმატოგენეზი დამთავრდება. არ იყო ყველა შემთხვევაში. ხო, ეგ და ამიტომ ის მინდა და მოწოდება, რომ თხო მშობლებს, რომ მაინც ნუ დაიზარებენ ერთ ვიზიტს, რათა უფრო მეტად შემდგომ უკვე სავალალო არ მოხდეს გართულება ისევ ამ პროცესისა, თუ კი ის მოგვარება შესაძლებელია ძალიან დიდი. აბსოლუტურად სწორი მოწოდება. და მეორეც კალტურისტთან ჩვენ ისევ მაინც ვიუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ ბევრი ბავშვის გასვლა ხდება ქალაქარეთ. თუმცა შეიძლება არც არის საოცრებელი, რომ ქალაქარეთ მოხდეს გასვლა, მაგრამ ხშირია აგრეთვე ალერგია. ხო, ხშირია ალერგია მწერის ნაკბას. და შეიძლება დედას არც ქონდოდა, თქვათ, ხედავთ იმის ახლა შეიძლება ბავშვსაც კოღოს ნაკბენი ერთხელ მაინც არ დაუფიქსირდეს, მაგრამ აქ წერების ჩვენ უბრალოდ სხვა ფართო ასპექტებს საუბრობთ, შეიძლება იყოს ფუტკარი, კრაზენთა ოჯახის წარმომადგენელი და ასე შემდეგ. ძალიან რთული საკითხია. დიახ, რთული და თან რთულია იმდენად, რამდენადაც ახლა ერთი შეხედვით ყოველ მოკვინა ბავშვს. ხო, იმიტომ თქვენში რა ძლია ეს თემატიკა. ყოველ მწერმა, ფუტკარმა, კრაზანამ, ну რაც გნებათ. აბსოლუტურად ერთი გარდა იმისა, რომ ჩხლეტის შეგრძნებისა შეიძლება ამიდან თავდეს. და მეორე ანაფილაქსია. ესეც ისე ის კონტინუუმი, რაზეც ჩვენ საუბრობდით. ეს სრულიად დამოკიდებულია იმ ყოღოს. ჯერ ყოღო და წერი არის თუ არა ჩამრთელი. რადგან დაიტანა თუ არა მან აი ამ კბენით იმ ორგანიზმში ბავშვ თუ მოზრდილს მოზარდს ვისაც უკვინა რაიმე ინფექცია, ახლა ლეიშმანიების იცით თქვენ რა საოცარი რაოდენობა იყო, აი გავრცელდა იგივე ყოღოს ნაკბენი, ყოღო წერმა გადაიტანა ესა, არის ახლა ნუ ეს ენცეფალიტები იცით თქვენ ამაზე, ნუ აი ნირეკავენ ძალიან ხშირი ხშირად დასმული შეკითხვა არის, არც რა თუ არა. ძალიან მიჭირს მე, ესე იგი თუ კი რაიმეს პრევენცია არსებობს, პრევენცია უნდა შეგძლოთ, მაგრამ აი რამდენ უნდა შეგძლოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ჩავატარო პრევენცია, მაგრამ აი ხა
ტკიპის მიერი ენცეფალიტის როგორი ის არის ხა კატა ან ძაღლი როდესაც დანერწყავს გაკაცავს ხო ყველა ვარიანტი ანუ ეს არის უკვე ალტერნატივა არა აქვს რა თქმა უნდა გეთახლებით სოფი გეთახლებით და იქ ის აქვს არა აქვს აი თუ არ ქონდა ყოლა არაც რა არა ნუ ეგ უკვე და კატია რომ მოსახლეობა მაი ზუსტად შენთან არის ეგ იმუნიზაციის ცენტრი და ხედავ რომ ნუ სადაც არის მუდმივი მსვლელობა არის ბავშვების თუ მოსტიების რა ძალიან ისე ანუ ეს ძალიან კარგია ესეც რამგანაც სწორედ აი ამ გორმა გადაცემებმა და სწორედ აი მეგობრის პარტაინაძის მუდმივმა მოწოდებამ რომ აი ამ შემთხვევაში და კიდევაც ნუ საბალავო შემთხვევაში რამე დაწულა ეხლა რა შეეხება აი ამ შემთხვევას ну ეცით რა და მე მახსოვს და ჩვენ საუბრობდით კერძო საუბარშით რომ ესეთი მოწოდება რითი დავიცვათ აი ეს საშიში ქაცმის გრიპი ღორის გრიპი რა ვიცი რა გრიპები არ გადავიარეს და კიდე რას ველოდებით კაცმა არის და მუდმივად ეს მომღებარი სახით ჩემი ძირფასი პარატაბატონი პარატაბე უნდა დაიბანეთ ხელები ზა იქნებით დაცულები დაიბანეთ ხშირად ხელები ეს ერთი შეხედვით ხომ მარტივი ჭეშმარიტება ეს არის დაცვა ეხა ყველა მიცის რომ აი დამცავი ეს უნდა გავაკეთოთ ბადეები რომ სინათლეზე შემოდეს ეს ყოყო და როცა დამცავი ბადე არ აქვს ხო დამცავი ბადეც რო გაქვს აი თუ საჭირო არ არის ამ და დავტოვოთ თქვა ეხა შუქი და თან ჩავკეტოთ და სულიზონებას მაინც ხო უბრალოდ ძაღლი არა აქვს მაგას მნიშვნელობა არა სულ იმას ვერ შევძლებ. ამიტომ ესე იგი ესეც უნდა ვიცოდეთ რითი დავიცვა თავი. რაღაც სხვადასხვა საშო მაგრამ ერთი უკიდურესობიდან ახლა დაიწყეს ყოველებისგან დაცვა სულიად აი რაღაც ისეთი საშუალებები ჩემთვის. აი ესე ძალიან საინტერესოა. აი რომელსაც ისეთი სუნი აქვს რომ გამე ამის არის შეშუპება ემართებათ. ნუ გამოიყოფა და მთელი ღამე როგონ თქვენ არ გვინოს და ეს ენცეფალიტი არ დაემართოს ბავშვს და ლეიშმანი არ დაემართოს იმას არ უნდა ესეცით რა მაშინ ოღონდ აბური არ დაეცეს თავში და შემთხვევით და გარეთ არ გავალთ საერთოდ არა აი დაახლოებით ეს არის მაგრამ დაცვა აუცილებელია ეხა აი ხო ხედავთ კონკრეტულად მარტო იმას გეუბნებით რა ძალიან კარგად ვიცით რომ დამცავი ბადეები რა თქმა უნდა შუქის ნაკლებად ანთება შემდგომის დროსაც ისე ბადეების სეირნობის დროს როცა პატარები ეხლა მაინც ხო თხელი აი ესეთი დაცული რომ მინიმუმამდე იყოს აი ამ ხელზე შეიძლება უკვინოს და ამისგანაც დაემართოს მაგრამ ნუ ეს არ არის შემთხვევა როდესაც ნუ ესე იგი ეს სტატისტიკურად უფრო ნაკლებია და სარწმუნოება იმისა რომ ზუსტად აი იმ პატარა ღია ადგილზე იმ დაინფიცირებულმა ყოველ თუ ესია მერე უნდა უკურნალოთ მას. აი ეს არის ჩემი პასუხი. ხა რა გავაკეთოთ, როდესაც წერი უკბეს. ეს წერის ნაკმენი, როგორც ეხაც, ნუ ამიც რაღაცაოცარი ესენი, ანუ შიშია ეგერ ზუსტად კოლეგამ და დარეკა რო უკბინა ჩემი ბავშვის ძიცას და ანაფილაქსიამდე მივიდა ქალბატონი, ეს ბავშვი არა, ქალბატონი. და ნუ როგორ მოიქცეთ? ჯერს ერთი როცა ბავშვი როცა მოზრდილიც გადის ქალაქიდან და მას ერთხელ მაინც ანამეში ალერგია ან მოდით ახლა ძალიან საინტერესო რამ მითხრა თქვა რომ სულხანი ლამიძე ახლა უფრო აი წამალი დაჭიროებიათ ადრე ახლა იმ ქალბატონს ხსოვნებოდა მე რომ ჩავეკითხეთ რამოდენიმე პაციენტი იყო რომ ой ხო აი ეს ბისეპტოლი რომ დავლია მაშინაც ასე შევსუბდი სულფანი ლამიტებზე ალერგია არის ჯვარედინდე ანუ თითქმის აი ხშირ შემთხვევაში უხშირესად უხშირესად წერის მიერ ალერგიას ანუ მათ ჯვარედინდე რეაგირება ალერგიულ რეაქციას იწვევენ ესე იგი თუ კი ერთხელ ამიტომ მოდით და განვაზობათოთ ერთხელ მაინც ანამნეში აქვს აი ესეთი ანგიოედემა ნუ გასაგებიანი შეშუპება მარტო ტუჩების თვალბუდი შეშუპება, თითი ხელი პატარებს მაინც ეს დემნები უშუპდებათ ფეხის ესე იგი ტემნები შეშუპება ზოგადად და იქ რო გადიხარ, დაცვა, აი ნაჩუქარი წუთები არის, როდესაც გაქვს თან
ჰორმონი. აი ამ წუთში ვიწყო ბატონი ჰორმონი, როგორც ჩვენი სულნათი ბატონი ვახტანგ ბოჭორიშვილი ამბობდა ხოლმე, ჰორმონი დამღუპელია, როცა საჭირო არ არის და გადამრჩენელი უნდა, გადამრჩენელი ბატონი ჰორმონი, აი ესე მოიხსენიებდა ხოლმე და მინდა ვთქვა, რომ აი ეს დამცავი საშუალებები, ანტიგისტამინური, ჰორმონალური პრეპარატი, თუ ანაფილაქსი, ხა ამ სიახლეზეც ალბათ თქვი, ადრე ჩვენ მოიხსენიებდით ანაფილაქტოიდური რეაქცია. ანაფილაქტოიდური რეაქცია, ანაფილაქსიური შოკი და ანაფილაქსია. ეს ყველა საერთაშორისო დოკუმენტში ერთი სახელით უკვე ანაფილაქსია მოიხსენიება, არავით არის ანაფილაქტოიდური რეაქცია, არავით არის შოკი. ანაფილაქსია თუ არის, ეს არის ანაფილაქსია, ეს არის სისტემური ალერგიული რეაქცია. ეს არის მარტო, აი უკბინა ადგილობრივად გაუსივდა. ზოგადი რეაქცია, ესე იგი ტემპერატურა მაიწია, ანუ თქვა ვაქცინაზე რაღაც, ხო? ანაფილაქსია არის, ესე იგი დაწყებული, ну, როგორ გითხრათ, აი გულსიძაფთა სისტემა, სასუნთქი სისტემა, ცენტრალური ნერვები, ყველა ორგანოს სწრაფი, ზოგჯერ მყისიერი, წამიერი გათიშვა, მოდით ესე ვთქვათ. იქ წნევა დაავადდება, იქ სუნთქვა ეს დორტოვანი საცობები წარმოიშობა, იქ თავისთვის დონეზე შეწყდება საერთოდ, აი მის გადაცემა, ანუ შეშუპება იწყება და ადამიანს, რომელსაც აბსოლუტურად წამებში გამოაცოცხლებს, თუ იმ წუთში გაქვს ადრენალინი, თუ იმ წუთში გაქვს ჰორმონი. ამიტომაც არის აი ესეთ ქვეყნებში, სადაც ძალიან დიდია მისი აი ეს განათლების და განსაკუთრებული როლი რადიო ტელევიზიას და პრესას ენიჭება, რომ იქ ალერგიული პაციენტებმა აი ესე წელსი აქვს ჩემოკრული პირდაპირ ეპიფენის აი ესეთი ერთჯერადი გამზადებული შპრიცები და იქ უკვე ყველა მიცის, რომ ეს თუ აქვს წელზე კამარი, რომელშიც უკვე გამზადებული, დოზირებული მისი დოზა არის იმ მედიკამენტის, რომელიც ციცოცხლეს ჩუქნის ადამიანს, რომ ესე იგი თუ ოდნავ გათიშული ნახეს, იმ წუთში ის უნდა აი ბარძაყეს თანაკეთ წინაზე და ამზე გაკეთდება და ადამიანი ცოცხლება. აი ეს არის სწორედ ასეთივე, ეს არის საოცარი ისევ და ისევ პარადოქსი ხმარ სიტყვას, რომ აი სწრაფად განვითარება, სწრაფად უკუ განვითარება. ნუ მე რა თქმა უნდა, მე ექცნერას უნდა მიხედო მე სიმპტომებს. ეს ექიმის მოსვლამდე ასე ქვია მას, ხო, დახმარება. და ძალიან კარგად ახსენეთ გალბურის და აი ძალიან დიდი მადლობა ამ ახსნისთვის და მე გისმენდით ყურადღებით და განსაკუთრებით მინდა რომ აი დედებს ვთხოვო, რომ ვინც ახლა გისმენდით, გაითვალისწინეთ თუ ერთი შემთხვევა მაინც გქონდათ მსგავსი ალერგიის. აი, იმიტომ არის აუცილებლად ფლობდეთ თქვენი შვილის შესახებ ამ კუთხით განათლებას, ინფორმაციას, რომ ნებისმიერი გასვლის შემთხვევაში აუცილებლად გქონდეს ვიდრე ექიმი მოვალით, უკეთეს თუ ეს მაღალმთიან რეგიონებს ვესტუმრებით, სტუმრად გადავარჩინოთ ჩვენი პატარა, ამიტომ ყოველთვის სასურველია რა თქმა უნდა შესაბამისი ინსტრუქციით თავისი ექიმისგან. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და არა თვითნებობა. და ერთხელ არ დაიზარონ უბრალოდ კონტაქტი და ასე შემდეგ. კი ბატონო, ნამდვილად ეს ესეა. ჩვენ ფინალისკენ მდივართ. ხოლმე დამატებით კალტორს და რაიმე საოცრებას. ჩემ პატარებს და ყველას მოსურვებ ჯანმრთელობას და მხოლოდ აი პრევენციის და მხოლოდ პედიატრია არის სულიად უნიკალური. ნუ ეს არის პედიატრია არის აბსოლუტურად განსხვავებული დარგი მედიცინაში, კლინიკურ მედიცინაშიც, იმიტომ არა რომ პედიატრია, პედიატრია არის. აი ეს დარგი, რომელიც გეუბნება, იგი არ მარტო ჯანმრთელობის შენარჩი, ყველა ექიმი უნდა სწავლოს, მაგრამ ხა დამიჯერეთ, კარდიოლოგს არ მიმართავ, თუ გული არ განწყობს, პედიატრს უნდა მიმართო. არაფერი რო არ აწუხებს. აი სწორედ რომ არ შეაწუხოს იმისათვის. და აი ამითია ეს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი და უნიკალური დისციპლინა, მეთქი ყოველთვის ამას ვამბობ, პედიატრია, რომ მას ძალუც აი სწორად წარმართოს, თუ დედა და მისი პედიატრი
ბავშვის საკეთილ დღეოდ ერთად შეთანხმებულად შეთანხმებულად ამის კომპლაინს ვეძახით და ეს კომპლაინსი თუ არ ყველაფერი კარგად იქნება თანამშრომლობა ერთადერთი ყველაზე მეტად მოგებული და ყველაზე მეტად თავისუფალი არის ბავშვი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ბავშვი კარგად არის დედა კარგი დედა ექიმი კარგი ექიმია და აი ესე რა ვიცი მეტი რა დავამატო ვისურვებთ ჯანმრთელობას კარგ დასვენებას ნაკლები ხა ის რაც უნდა ორ რამეზე არის ნერვიული ძალიან მეყვარს რასაც ეშველება რა თქმა უნდა და რასაც არ ეშველება ვერი ნერვიული ვერაფერს არ შველი რაღაც ანდერპოტეთ მე კი შეგახსენებთ უფასო ტელემაყურებლებო რომ ეს ჩვენი ამ სეზონისთვის ბოლო გადაცემა თუ შევეცადეთ დღეს და წინა გადაცემებშიც რაც შეიძლება მეტ ინფორმაცია მოგაწოდოთ რათა თავიდანავით თვლოთ ძალიან ბევრი პრობლემები არის კვების მიერი, ალერგიის მიერი პრობლემები. გთხოვთ, ვისაც არ გიხილავთ ჩვენი გადაცემები, შევცანდით მომავალი tv.com გადაცემებში ბავშვი და გარემო, იხილეთ გადაცემები. ვფიქრობ, რომ ასევე ძალიან საინტერესო გადაცემა, ფინალური გადაცემა გქონდა ამ სეზონისთვის, მეორეც დღესაც. გთხოვთ, გაითვალისწინოთ ექიმის რჩევები. გავიდეთ, რა თქმა უნდა, მოვერიდოთ საფულის ცხელდღებს თუ კი ამის საშუალება აქვს, მაგრამ ყოველთვის ვიყოთ შეიარაღებული იმ კუთხით სამედიცინო ჩვენი განათლებით, რათა დავიცვათ ჩვენი პატარები. ჯანმრთელობას გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე და გთხოვთ მოგწერეთ თქვენთვის ასურული კითხვები, რითაც შემდგომ უკვე მომავალ სეზონში ჩვენ დაგეგმავთ და ისევ შევეცდებით ძალიან საინტერესო სტუმრებით, საინტერესო გადაცემით დაგიბრუნდეთ. მომავალ შეხვედრამდე ერთიან დასვენებას და ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობთ.